მოგესალმებით ეთერშია სტუდია ნომერი 8 რომელსაც დღეს უძღვებით ჟურნალისტები ილია ჩაჩიბაია და თათია არაბიძე გამარჯობა თათია მოგესალმები ილია ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს მივესალმები და რამდენიმე სიტყვით გეტყვით თუ რას მოისმენთ და უყურებთ 2 საათის განმავლობაში სტუდია ნომერ 8-ში ჩვენ შევეხებით როგორც საქართველოს შიგნით არსებულ პროცესებს ასევე ქვეყნის გარეთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებსაც ამასთან ერთად ვისაუბრებთ თუ რა მდგომარეობა და რა პოლიტიკა საწარმოებს ქართული ოცნება და როგორ დღეში ამ პოლიტიკის შედეგად ასე შეიძლება ითქვას მოსახლეობა. გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება მახას თოფურია პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო მახას. ბატონო მახას, ვინაიდან შეიძლება თამამად ითქვას, რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში მნიშვნელოვანი არაფერი ხდება ამ წუთისთვის? ჩვენ გვინდა საუბარი დავიწყოთ ძალიან საინტერესო და საჭირო როტო საკითხით, როგორიც არის ნარკომანია და ამ თემამ კიდევ ერთხელ წამოიწია მას შემდეგ, რაც ქართულ შავ ბაზარზე გამოჩნდა ეგრეთ წოდებული მკვლელი ნარკოტიკული საშუალება, რომელიც ადამიანებს მოხმარებისთანავე ანკლავს ან ფსიქიკურ პრობლემებს იწვევს მათში. იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება ვთქვათ დაკავებული იყოს ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემების ანალიზით და ამ პრობლემების მოგვარებით, ჩვენ ვხედავთ ისევ უწყვეტად, აი დაუსრულებლად ჩვენ ჟურნალისტები ვიღლებით ამის ლაპარაკით, რომ ხელისუფლება არ ფიქრობს ამ საკითხებზე და ფიქრობს თავის პოლიტიკურ ვიწრო ინტერესებზე. ვხედავთ აი ამ კინკლავს კვლავ. მინდა გკითხოთ, რამდენად საკმარისია ხელისუფლების ძალისხმევა ნარკომანიის პრევენციის, ნარკომანიასთან ბრძოლის მიზნით და საერთოდ ხედავთ თუ არა ასეთ ძალისხმევას? Da minde Patriotta Alliance-ის განვლილი გზის ეს ეტაპით შეგვახსენოთ, როდესაც თქვენ პირველი პარტია იყავით პრაქტიკულად, რომელიც დაუპირისპირდით პარლამენტში შეტანილ ინიციატივას, რომელიც ნარკოტიკული საშუალების, უბრალოდ მარიხუანას ლეგალიზაციას და მოყვანასაც კი გულისხმობდა საქართველოში. კი ბატონო, დავიწყებ იმით, რომ ეს თემა ეთყობა არ არის მტკივნეული, ჩვენ მხოლოდ მაშინ ვიგებთ ერთ-ერთ კლუბში, რომელიმე კლუბში ბავშვი რომ მოკვდება, როცა ცნობადი ადამიანის შვილი კვდება რა და არაც ჩვეულებრივი ოჯახიდან დახოცილებს, ნუ ადამიანებად არ მივიჭრებთ. იარლიხს მიაკერებენ ნარკომანიის პრობლემა და დაასრულებს. პრობლემა არ იწევს ზემოთ და მოდი ესე ვთქვათ, პარტიებისთვის ჩვენ და საუბედურო დადგა იმდენად მომძლავდა ნარკო მომხმარებელთა რაოდენობა, რომ პოპულიზმის ხრი, მათ შორის მართველი პარტიისთვის და ოპოზიციისთვის, ცალსახად პარლამენტში განთავსებული ოპოზიციისთვის, ამის წინააღმდეგ გალაშქრება წამგებიანია წინასაარჩევნოდ. ანუ მათ შეიძლება რაღაცა პროცენტი ხმების დაკარგონ, ამ ნარკომანთა ხმები, მათი ოჯახის ხმები, და ამიტომ ამჯობინებენ წაიყრონ, გაიდებილონ თავი, აი პირდაპირიტყვი რა, თავი გამოიდებილონ, ვერ დაინახონ ეს პრობლემა, არ დაინახონ ეს პრობლემა, ის დაქცეული ოჯახები და ის მიწაში ჩადებული ნახევრად არასრულ წლოვანი, 18 წელს არ მიღწეული ახალგაზრდობა, ის უკვე პრობლემა აღარ არის, მიაჩნიათ ამ დროს. ამას დიდი პრობლემა მე ვიტყვი. არამხოლოდ თუ არ დაინახონ ბატონო მალხას, არამედ ხელისუფლების ძალისხმევით გარკვეულწილად გირჩი შევიდა პარლამენტში, რომელიც დღესაც ამბობს, რომ ჩემი ორგანიზმი ჩემია და არავისი საქმე არ არის მე ნარკოტიკებზე. გასაგებია, იმიტომ რომ გირჩის ორგანიზმი ნამდვილად გირჩის ორგანიზმია, მაგრამ ეს ქვეყანა გირჩის ნამდვილად არ არის და ვერც აღიქოვენ ამ ქვეყნის შვილებად. თავს ისინი არიან კოსმოპოლიტური სამყაროს წარმომადგენლები და არ არიან საქართველოს შვილები. ჩვეულებრივ ეს მე ისეთ რა შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, რა როგორ თვითონ მსჯელობენ საუბრობენ ზუსტად იმას ციტირებას ვახდა. მათგან განსხვავებით მე ვთვლი, რომ ამ ქვეყნის შვილი ვარ პირველ რიგში და არა სამყაროს შვილი და არა ამ დედამიწის რაღაც ლიბერალური სამყაროს ნაწილი. არ ვთვლი მე ესე ჩვენ თავს, ჩვენი პარტია არ ვთვლის თავის თავს და ძალიან აი აქტუალურად მიგვაჩნია. ხა გუშინ იყო ვეტერანთა დღე. კი ბატონო. ამდენი ომები გადავიტანეთ, ხო ამდენი უბედურება. ამას დაემატოთ ავარიები. ვერ შეედრება ნარკოტიკებით დახოცილთა რაოდენობას. უბრალოდ ახლოს ვერ მიდის იმდენით და ხა მოდით ესე ავიღოთ, რატო ეს ნარკოტიკით დახოცილი არის, ნუ ტრაგედია, არა ტრაგედია, ძალიან მაღალია სტატისტიკა. ძალიან საშინელია, უბრალოდ რა თქმა უნდა, არანაირი სტატისტიკა არ მინდა, სასამართლოზე ავდივარ და ერთი ომში დაღუპული წელს და გვერდზე 10 წამით დაღუპული არის მიწვეული. ხო რა თქმა რა რაველი სტატისტიკა მინდა, ვიღა დებილი მეტყვის, რომ სასმელთან ხო, სასმელს მოგდებ ჩემი დიდი ბაბუა 80
18 წლის ასაკში. Და სწორედ ამ წელში გაუჩნდება საზოგადოებას დარწმუნებული ორი ერთი შეკითხვა. მე შედესაც თითქოს ამ წლების განმავლობაში კონკრეტული კანონების ინიცირება ხდებოდა, თუმცა სისრულეში მოყვანილი არ გვინახავს საკანონმდებლო ორგანოში და იგივე ქართული ოცნება ამბობდა, რომ ამ მიმართულებით აიმე კანონ პროექტი უნდა იყოს შემუშავებული ილია, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ნარკო დამოკიდებულთა რიცხვი ქვეყანაში შემცირდეს და ნუ გარკვეულწილად რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა კიდევ უფრო გამეორდები და ვიტყვი, რომ პრაქტიკაში დავასრულებ, თუ შეიძლება არ ყოფილა ჯერ ამ მიმართულებით აიმე აი მე ის თქვა მინდა ბატონო ახას, როდესაც ქართული ოცნება ერთის მხრივ გვეუბნება იმას, რომ აი მე მინდა რომ ნარკო დამოკიდებულთა რიცხვი ქვეყანაში შემცირდეს და მზადვა რამისთვის ნაბიჯები გადავდგა და მეორეს მხრივ იგივე გირჩის პარლამენტში შემოსაშვებად აკეთებს ყველაფერს და კამპანიას აწარმოებს, პიარ კამპანიას ერთგვარად იმ ადამიანების თუ პოლიტიკური დაჯგუფებების, რომლებიც პირდაპირ პროპორციულად ხელს უწყობენ იგივე ნარკო დამოკიდებულების გაზრდას და რიცხვის გაზრდას ქვეყანაში, როგორ შეგვიძლია ჩვენ მოქალაქეებმა, რიგითმა მოქალაქეებმა დავიჯეროთ, რომ ეს არის ნამდვილად მართული პარტიის პოლიტიკური და კეთილი ნება, რომ ქვეყანაში შემცირდეს იგივე ნარკო დამოკიდებულება. არის ეს თუ არა ურთიერთ გამომრიცხავი რეალურად? ვერანაირად ვერ დავიჯეროთ. ეხა ფიცი წას ბოლო მაყვირებს, ის გახარიას ის სამარცხვინო დავიწყოთ ბოდიში. ჩემთვის ის ბოდიში იყო ძალიან სამარცხვინო რა. მაპატიეთ და სექსუალური უმცირესობა მაშინ ნარკო მომხმარებლებს გაუერთიან და ერთად დადგნენ. ეს ხა ვიღაცებს ძალიან უნდათ ჩვენ ნარკომანები. არა, ზუსტად ერთად იდექით ბატონო, აი მიტინგზე ვინც იდექით ქათმები და ნარკომომხმარებლები ერთად და რაღაცა ერთი მოთხოვნები ჰქონდა დაახლოებით და ეს სამარცხვე იქ ბოდიშის მოხდა, იყო უკან დახევა სახლ და მას მერე სახელმწიფო უკან დახეულია, ბუხალებზე დამდგარია და ყველანაირად ის კლუბები გუგუნებენ, ვიღაცები მილიონებს შოულობენ, დახოცილი ახალგაზრდების ხარჯზე პირდაპირ ვამბობ, დახოცილი. მე ხო არ ვყიდი ვიღაცა შემოაქვს სხვა ჩორს, მე ვფიქრობ ეს ნარკოტიკი, ეს ახალი ნარკოტიკი, რომელიც სამუდამო ფსიქიურ ასულებას იწვევს, უკეთეს შემთხვევაში ეს თუ რამე უკეთესობა ამის არ ვიცი და მეორე შემთხვევაში ციკლს შემოყვა ამ სლავურ ნაკაც. ეხლა მე ზუსტად ვერ გავიშვერ ხელს უკრაინელებმა თუ რუსებმა, მაგრამ ამ სლავურ ნაკაც, რომელიც საქართველოში არის, შემოყვა ამას აუცილებლად. ჩემი ნუ აი ის არის და ეს არ არის ის, როდესაც ქართულ ოცნებას რამე გაუჭერდება და გაიქანებიან და იმაში სოღალოხში თუ რა ქვია იქ რო ცხოვრობენ წაბლის ბარიგები, იქ რო ხმა მაღალ დაჭერას ახდენენ, რომ რამე გადაფარონ. არ გადმოდის, ვეღარ გადაფარავენ, ვეღარაფერს. ფონიჭალაში კი ბატონო, გარბიან და როდესაც ამ მოხდება, ისინი ლოცულობენ, რომ აიმე ნეტა ჩვენ არ შემოგვიარებ, იმიტომ იციან რომ ზუსტად ხელისუფლების კოზიდია იმ დღეს დაიჭერენ ვიღაცა საცოდა. მე მე ამაში გარკვეულწილად უნდა, გარკვეულწილად კი არა, მთლიანად უნდა დაგეთანხმოთ, რომ თუ არა ხელისუფლების, თუნდაც კონკრეტული წარმომადგენლების, პოლიციის ზოგიერთი ჩინოვნიკის ჩარევისა, შეუძლებელია ასეთი ნარკოტიკული საშუალებების გასაღება მიმდინარეობდეს მასიურად, რომელიც კლავს და ფსიქიკურ ჯანმრთელობას ანგრევს ადამიანის. ავიღოთ ფსიქოტროპული აფთიაქები, რომელიც თბილისის, რა ვიცი, ბევრ უბანში არის. ყველა უბანში ალბათ არა, ვერ ვიტყვი ასე. კი ბატონო. ყველა უბანს ყავს თავისი უბნის ინსპექტორი. რა ვერ ხედავენ, არიციან, რომ ეს პრობლემა არსებობს? არა, რა თქმა უნდა, იციან ეს პრობლემა სხვათაშორის. თვით დაჯარიმების პირობებშიც კი ძალიან ადვილად გადაწყვეტადი არის, იმიტომ რომ აფთიაქის მფლობელი უბრალოდ რაღაც ჯარიმას იხდის. არაფერი მას არ ემუქრება, განმეორებით შემთხვევაში ადგება და ელემენტარულად თავის ოჯახისავზე გადააფორმოს აფთიაქს და უკვე განმეორება მას აღარ ემუქრება და ის აფთიაქი ისე-ისე ფუნქციონირებს დაუსჯელად და ესე შეიძლება ოჯახს ხუთმა წევრმა გადაათამაშოს ეს. აა ეგრეთ წოდებული ნუ რეიციად ისეთი აბოროტებასაც აკეთებენ, მოდი პირდაპირ თქვა, რა მე ეჭვებარება, რომ ვიღაცას გონია რომ რაღაც წამას ყიდის და ის ბავში რომ მიდის 16 წელს და 17 წელს ბავში იმ წამას იმიტომ ყიდულოს რომ მოხუცი ბებიას უნდა წაუღოს, ეს ყველა მიცეს იქ რა ხდება. ისინი არიან პოტენციური მკვლელები, ადრე თუ ეს ნარკობარიგა წარმოდგენილი ქონდა მაინდამაინც სხვა ეთნოსის წარმომადგენელი და სხვა რესპუბლიკის წარმომადგენლად და იქიდან გადა ეხლა აქვს ხალათი გვეგვენას აგეკავს მაპატია და ელიტ ჯგუფები, რომელსაც არ ვარქვევთ თავის სახელს, ხო ტელევიზორში შოუ ბიზნეს წაყვანები და ჟურნალისტები და ისე, რომლებიც ჩვეულებრივად ერთ-ერთი აი ჩვეულებრივი ბარიგები არიან, უბრალოდ ჩვენ არ ვარქვევთ თავის სახელს და მათ შორის ვიღაცა თუ ჩავოდება ციხეში, ატყდება ერთი ამო დედას ბარიგა არ არის, ის შინაურებისთვის მოქონდა და რაღაცა და იმთავშე უნდა გავანთავისუფლოთ. ამ დროს მე თუ მკითხავ, სამაგალითოდ უნდა ჩავაგოთ ჩვენ მალოთ, როდესაც ძალიან ცნობადი ადამიანები და ძალიან ბევრი წამის ჩხებისგან კვდებიან და ვამბობთ რომ გუნა უმტყუნა,
Ano, ყველანაირი პროპაგანდაა ჩართული წამალი არ კლავს, ხათო წამალი ჯანმრთელობაში ბატონო ხა. ამ პროპაგანდაში ჩართულია ხელისუფლება. ხელისუფლება და ტელევიზია ჩართული, ნუ ისეთი ტერმინი დაინერგა როგორც არის კარგი და ცუდი ნარკოტიკი. ანუ უშოთ ჩვენ რა არსებობს კარგი ნარკოტიკი რა, რა კარგი ნარკოტიკი დებილები ხო არა ხა. ყველა ნარკოტიკი. ანუ ყველა ყველაზე უხიფათო პლანი ხა ტიპი რო კითხულობს, მე რამე მეტყობაო, რა გააგის და შე ამ კითხოსო უკვე დებილი ხარო. როგორ არ გეტყობა ტრენის გამოშვებას იწოს და 1000 უბედურებას და შენ ვერ ხვდები რომ არ გეტყობა ხო? უკვე ნიშნავს რომ შენ უკვე დაუბედურებული ხარ რა და ახალგაზრდა შემოუწო პლანი არავი, როგორ არაუშავს, დაამუშავს. სხვათვის არასოდეს აიწება დანაშაული ადამიანის ხო მოიმიდა რომ გაექანოს და პირდაპირ ვიღაცები ჩაცხრიოს იმას, მაგრამდე რაღაც ცირე დანაშაული პლანით იწება ზუსტად რა დიდი ნარკომანის გზაზე დადგობა რა ეს გზა ძალიან მოკლეა და მალე თავდება და სასაფლაოდ თავდება როგორც წესი, მაგრამ ამ პლანით იწება ყველაფერი და ყველაზე კეთილი შობილი ნარკოტიკი რომელიც სხვა შორის გამრავლების უნარსაც უკარგავს ნელ ადამიანს ისე ინფორმაციისთვის და აშო ხო და აბსოლუტურად არც ერთი პროგრამა არ მუშაობს, აი სატელევიზიო პირველი არხი ხო არის საზოგადოებრივი. გასაგებია რომ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებისთვის პირველ არხზე არასოდეს დრო არ მოინდახა, ხო? მოინდახა შალვაშვილს, მოინდახა ელისაშვილს, ყველასთვის ინახება. არა, პირველ არხს ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ვერ დავდებთ ბრალს, იმიტომ რომ ამ პრობლემას აშუქებს. მე საკუთარი თვალით არა აქვს პროგრამული არ გამოყავთ სპეციალისტები დასავალ ვიღაც დაკო ეხლა ესე დებილ შობოს რო იპოვი და დასავალ ტელევიზიაში აი ესე დებილ ქავს რო მე მინდა რომ ჩემმა შვილმა ხარისხიანი ნარკოტიკი მოიხმაროს რომ ამე არ დაება ნუ აი რაღაც მე ელაპარაკო ხო ესე მოძებნე ხო ესეთ ქავს ხო პოვნა და ამისთან დებილ ხო შვილისთვის უნდა ხარისხიანი ნარკოტიკი მე მინდა ჩვენს მაყურებელს და ამისთან ერთ უჯრედებს ალაპარაკებენ ხო და ვის საინტერესოს ის ისე უჯრედი თავში არა უკვე თავში შვილისთვის ნარკოტიკი უნდა ის როგორ უნდა ალაპარაკო მე რომ დაბუათ და გაიზრდო ხო დედა ძაღარა უკვე მესმის რა თქმა უნდა ბატონო მალხაზ ერთი პატარა განცხადება მინდა გავაკეთო ვინც ახლა გვისმენს და გვიყურებს ახალგაზრდებს განსაკუთრებით და ვინც ახალგაზრდა არ არის გადავცეთ შემდეგ ახალგაზრდებს რომ ძალიან ფრთხილად ვიყოთ აი ამ შავ ბაზარზე ნარკოტიკის შემოსულია კვლელი ნარკოტიკული საშუალება რომელიც ადამიანს კლავს მოხმარებისთანავე და თუ გაუმართლა და არ გარდაიცვალა ადამიანი ამ შემთხვევაში იწვევს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს, ისე რომ ადამიანი მთელი ცხოვრება რჩება ამ პრობლემების პირისპირ. გადავცეთ ერთმანეთს, ეს ძალიან დიდი პრობლემაა, გავაფრთხილოთ ერთმანეთი, ვიყოთ ძალიან ფრთხილად და არც ერთი ნარკოტიკული საშუალება არ არის სასარგებლო და განსაკუთრებით ეს ბოლო შემოსული საშუალება ამ კვლელი და ამიტომ ყველა ნარკოტიკულ საშუალებას თუ მოვერიდებით ეს იქნება კარგი. ბატონო მალხაზ, რა იქნებოდა თქვენი აზრით ამ ვითარებიდან გამოსავალი? უნდა გამკაცრდეს თუ არა საზღვარზე კონტროლი, როგორ შემოდის ქვეყანაში, რა შესაძლებლობები ხდება ნარკოტიკი თან ეს განსაკუთრებით ეს მკვლელი ნარკოტიკი. მე აწუხეთ ხელები და ვთქვათ რომ შინაგან საქმეთა სამისტო ვერ უმკლავდება ამ პრობლემას. თუ ვერ უმკლავდება უბრალოდ რა, არის რაღაცეები, რასაც ვერ უმკლავდება, ხო? და ნუ უნდა თქვენ ხეხ მე არ რომ უმკლავდებოდეს ამდენი ადამიანი არ დაიღებდა და აგერთა ფაქტი საფუძველზე. რა ჩვენთვის გაუკვეველიჩება ისეთი როგორც ღამის კლუბებია რა გახდა თვითონ გამოცდილი თანამშრომლის ვინ აურცელებს რომ იქვე ააგდო საერთოდ და პირდაპირ თუ მინიმუმ 20 წლიან ციხეში ან სამუდამო პატიმრობაში გაისროლოს რომ დამთავდეს ამ კლუბებში ამ ნარკოტიკების დარიგება. დარიგება ხშირ შემთხვევაში. მე უკვე ეს დივერსია მგონია. მე თქვენ არ იფიქროთ რომ მარტო ფინანსი მართლა დივერსია მგონია რა. აი გავიხსენებ 90-იან წლებში და დასაწყისში. აი უცბად ზღვა ნარკოტიკი მოდის და ყველას ჰეპატიტი ემართება რატომღაც ყველას. მათ შორის დაამფრთხილებსა და და ნუ შედეგად მივიღეთ რომ ჩემი თაობის ადამიანები აი 50 წელს გადაცილებული ნუ სასაფლაოები არ სავსო და უფრო მეტი იქ არის იმ ქვეყნად ვიდრე ამ ქვეყნად და ამის ლომისვლილი არის ნარკოტიკი მერე მოდის ომი ავარია უბედურება მერე ყველაფერი კიბო ყველაფერი მერე მოდის ერთად შეგროვილი ნარკოტიკს ვერ ეწევა იმდენია მათ შორის ბევრი ტყუები ჩაცხრა ისე ნარკოტიკულ თემას იკავშირდება და მე ისე უბედურებას და წავლი ვერ გაყოფას და რაღაც უბედურებას უკავშირდება იმდენად აი თვით ისედაც იწოს სიკვდილს აი არა წავლი თვითონ როგორ წავალი არამედ იმ დაპირისპირ რაღაცა იმდენ ბოროტება ახლავს მას და ადამიანის გაბოროტება და ადამიანის ფსიქიკის დამახინჯება და სახიფათოს ხდეს იმას საზოგადო იგი ავარიას შეიძლება ნარკოტიკული თრომის ქვეშ რა მოგეთ როგორ ვთქვა რა ამ ხელა უბედურება შახაბას არ მოუტანია რა რაც დღეს მოაქვს ნარკოტიკს რა აი პირდაპირ შედარებისთვის ვიტყვი შახაბასი უფრო
ნაკლები საშიში იყო, პუტინი უფრო ნაკლებად საკანონმდებლო დონეზე, ბატონო, ახაც რამდენად არის ეს? ნაკლებად ოკუპაცია, ვიდრე ნარკოტიკია საქართველოს ოკუპანტ დამაქცევარი. დიახ, საკანონმდებლო დონეზე რამდენად არის ეს საკითხი წინ წამოწეული და რამდენი კანონი გახსენდებათ, რის მიხედვითაც? აი, რამდენიმე წამის წინ ილია საუბრობდა, რომ თუნდაც საზღვარზე გადმოსვლასთან დაკავშირებით უფრო მეტი კონტროლის მექანიზმი უნდა იყოს გამოყენებული. გნებავთ იგივე სანქციები ამ შემთხვევაში? ანუ საკანონმდებლო დონეზე ეს საკითხი რამდენად არის წინ წამოწეული და რა ნაბიჯებია კიდევ საჭირო იმისთვის, რომ კიდევ უფრო არ გართულდეს? ნუ დიდი ხანია პარლამენტში არ გამიგიაო რამე კანონმდებლობის დონეზე ხმა ამ. მითუმეტეს დღეს რო დესაც აი ესეთი მძიმე ვითარება პარლამენტს ეს საკითხი დაესვა. ანუ რაიმე სასარგებლო საკითხი რომ დაესვას პარლამენტს, ამ მოწვევის პარლამენტში გასულო. პარლამენტის ხმა ახლა სწორად გავიგეთ, ჩემზე ისეთი რეზონანსულია და რამე და გამოსულიყოს და განცხადება გაეკეთებინოს, რომ ხალხო უბედურება ხდება ქვეყანაში. ეს არ არის მათთვის ტკივნეული, როგორ 150 პარლამენტარია, მაგრამ მე ვერცერთ ტკივილში ეს ვერ დავიდახე. ხა ლიბერალურ მხარეს ამას ვერ მოთხოვ, ისინი პირიქით პირდაპირ თქვათ, რომ ეს ლელო ვაშაძე, ისინი ან ნარკო პროპაგანდისტული მხარეს და ამ ურჩევლის სეგმენტის დაფოფინებს თავზე და როგორ ამოიღებს ხმას და ქართული ოცნებას ცდილობს, რომ არ წაიღოს ეს სეგმენტი ლიბერალურმა ფთამ, თავიანთი გეი ორგანიზაციებით და ისაც დაფოფინებს თავს და აჯილდოვებენ კიდე იქით ამ უგვანობას. ასე რომ არ არის ქვეყანაში ამ წუთში არ არის აი წამყვან საპარლამენტო სივრცეში არ არის ძალა, ვინც ამის წინააღმდეგ გილასქვეს, იმიტომ რომ ეს თემა აი რაოდენ საოცარია რომ უნდა იყოს, ეს თემა გახდა არაპოპულარული ნარკომანიის წინააღმდეგ გალაშქრება. აი დავიწყოთ ბოდიშით, იმ სამარცხვინო დავიწყოთ ბოდიშით და იმ ტაშით, რაც მაშინ ამ ნარკომანებისგან და გეებისგან დაიმსახურა პატივცებულმა რა. კიდევ ერთი საკითხი უკავშირდება ამ თემას და გადავიდეთ სხვა მიმართულებებზეც. ჩვენ ვთქვით, რომ ეს მკვლელი ნარკოტიკული საშუალება ზოგიერთ და უფრო ხშირ შემთხვევაში შესაძლოა იწოვდეს და იწოვს კიდევაც, ამის ფაქტები არსებობს, ფსიქოლოგიურ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს და ამ სისტემაში თქვენ თუ ხედავთ საერთოდ რა ვითარება? ჩემი დაკვირვებით უამრავი პრობლემა არსებობს და თუ კი ასეთი პაციენტები უფრო და უფრო მეტი იქნებიან, სადმე ყავს ისინი, არის თუ არა შესაბამისი კლინიკები, პირობები და შეუძლია თუ არა ამდენი პაციენტის მიღება კლინიკებს, როდესაც ვიცით, რომ ფსიქიატრიულ კლინიკებში რიგებია მუდმივად, იქაც პაციენტებს ორი კვირა, ან მაქსიმუმ სამი კვირა იტოვებენ და შემდეგ უკვე სახლში გაწერა ხდება მძიმე პაციენტებისაც ზოგიერთ შემთხვევაში და ნარკოტიკების მიმართ დამოკიდებული ადამიანების მკურნალობის კუთხით რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში და აქ თუ არის შესაბამისი ბაზა და მომსახურების სფერო ასეთი პაციენტების? არ ვიცი, იცი, ძალიან უკარგავარი ფსიქიატრია, ნარკოტიკებია რო არ დაეხმაროს ფსიქიატრიას კლიენტების შესავსებად საქართველოში, ნუ რა მდგომარეობაც აქვს, ხედავთ, ამენ ფსიქიურათ ასე პირველი პირი ყავდა ფსიქიურათ ასლი შორს აღარ წავალდა, დღეს მაგის ადვოკატები ვიძახია, რომ გიჟი იყო და ქვეყანას ყავდა არჩეული გიჟი, ხო, ნუ რა თქმა ლაპარაკი და ეს პრობლემა რო სერიოზულად გაზდა ფსიქიატრია რო ვერ დაეწია მოსახლეობის მოთხოვნილებას და პირიქით უკან და უკან წავიდა და 50-იან წლებში უფრო წინ იყო ქართული ფსიქიატრია ვიდრე დღეს არის, ხო, ეს ნუ ფაქტი არის და ახლა ამას ვერ გავექცევი და ახლა პლუს ეს ნარკოაშლილობები დაემატა, ძალიან სერიოზული პრობლემაა და ნუ რა ვიცი, ახლა არა ვარ ჩახედული ის საფუძვლიანად ნარკომანიაში, შევდა უსაუბედუროდ, მინდა არ მინდა ჩახედული ვარ, ახლა სადაც გავიზარდე 50 ბიჭი ვიზრდებოდი და ცოცხალი არ დარჩა არც ერთი და ვინ დარჩა იმის თანამდგომარეობაშია, რომ აზრი არა იმის სიცოცხლეს, აწი აზრი აღარ აქვს რა უმეტესობას რა და ნუ აი ახლა ამის შეხედულებით ვეტერანებისთვისაც ალბათ საჭიროა განსაკუთრებული მიდგომა და მოპყრობა, ვინც ომიდან ბრუნდება ხშირ შემთხვევაში არ რა ზოგიერთ შემთხვევაში ფსიქიკური აშლილობა, ხა ქართული ხონდა, ქართული ტრადიციული მკურნალობა, ეს ქართული სუფრა იყო და მართლა ვიძახი და რაღაც ამაზე გადადიოდა, მაგრამ ეხლა რაღაც ეკონომიური საშუალებები აღარც ის არის და ადამიანი უკვე რაღაც ეს ეკონომიური გაჭირვება ემატება ყველაფერზე და მისი ფსიქიური შეყევა უკვე ალბათობა ძალიან იზრდება, მით უმეტეს ეხლა ვიღაცისთვის გონია რომ ომი რო ჩაილის, ომმა ჩაიარა, ომმა არ ჩაიარა, ეხლა უკრაინაში რაც ხდება და ის პატარა ბავშვები კიევში რო ცხოვრობენ და ყოველ გამე რო ოჯახს
ტაცები ხელს ლოგინა წამოგდენ და მეტროს ჩარვია, ხო იმ ბავშვის ფსიქიკური მდგომარეობა აუცილებლად ესა ტრაგედია ტრიალებს. მე ხო ვიცი ახლა ვიღაცისთვის კიდევ ვიძახი რომ ომი არის, ბატონ ცხოვრ და მოჩო, ვინც ცოცხალია, ცოცხალი არ არის ესე ბატონო. და ვინც ომში არასდროს არ ყოფილა, გამოდის და იძახის რომ მოდი წავიდეთ და ჩვენც ვიომოთ და დავიბრუნოთ სოხუმი და ხინვალი ომითო, ხო? მე ესე ლოგიკას მოკლებული ეს დაბრუნებაზე არ არის აღიარებული. არ არის ომი. გირჩი ყველაზე პატიოსანია ამ ხრივ თავის ყველა ნაძირობას ღია საუბრობს, ესენი ქემენ ჩხვალავენ და რაღაცა საფარებენ. Ну, гечва განაცხადა, ჩვენ თუ უშჩავებებით 10000 რუს ძალისკაცს მოუწყვეთ ფრონტს და აქ დავასაქმებთ. ანუ უკრაინას შეუსუბუქებთ 10000 ჯარისკაცს. თქოთ, ну, ბოლომდე ისაც ვერ გაიხსნა ზურა ჯაფაძე და სანაცვლოდ 5000 ქართველებს მიწაში ჩავდებთ. სანაცვლოდ რა და იქ 10000 ჯარისკაცს ვიმართ, 5000-ით მიწაში ჩავდებთ და 1000-ობით ბავშვს ფსიქიურად აუშვით. 1000-ობით გავაუბრებთ 1000-ობით ქალაქს. ისე მარტივად საუბრობენ. ისე მარტივად საუბრობენ, ეს ალალათაბობს. რა ეს ზურა ჯაფაძე ალალა თქვა და ეხლა ეს ლელოპტა ისინი ნუ ხვდებია რომ რა საზიზღრობა და რა ანტიქართულს ამბობენ, მაგრამ ისინი ჩვენ თავს ვირჩვენთ სოფლიოში და თურმე პროტეს ხაზი როარ და ეს შერწყენა ყოფილა. პროტეს ხაზი გახსნას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ატომიცა ყველაზე და ყველაფერია და თუ რუსეთა საზღვარიო და აგერ ალიასკიდან იმავე 500 მეტრი ის დეჟნევის ის არის თუ არ ვწდები. Ты политику партии шехет, батон махас да винда шегекითხოთ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ მხოლოდ ნარკომანია არის პრობლემა და პრობლემათა და გამოწვევათა ვრცელი ნუსხა გვაქვს, რომელსაც სწორედ ის პოლიტიკური პარტიები თუ ადამიანები ყავს პასუხისმგებელი, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. მინდა ქვეყნის შიგნით არსებულ პროცესებსაც შევეხოთ, მაგრამ შეიძლება ჩვენ ვიცით, რომ 12 პუნქტიანი რეკომენდაციის ფარგლებში მიმდინარეობს თითქოს საკანონმდებლო ორგანოში გარკვეული ტიპის შეხვედრები, გარკვეული ტიპის მსჯელობა. დღეს მაგალითად აი ამ წუთ ში დაახლოებით განიხილავენ გენერალური პროკურორის არჩევის წესს, იგივე უნდა დამტკიცდეს 2023 წლის ბიუჯეტი და თითქოს ფუთავს როგორც საკანონმდებლო უმრავლესობა ისე საპარლამენტო ოპოზიცია ამ პროცესებს, რომ ეს უნდა მოხდეს 12 პუნქტიანი რეკომენდაციის ფარგლებში და ჩვენმა ქვეყანამ უნდა შეასრულოს ევროპული საშინაო დავალება. ვიდრე კონკრეტულად აი ბიუჯეტის კითხვა. რა დამამცირებელი სიტყვა ხომ ეს საშინაო დავალება? სხვა შორის ილია ამ სიტყვას თავად ევროპელი დიპლომატებიც იყენებენ ამ ტერმინს და მიმართავენ ხელისუფლებას, რომ ეს არის მათი საშინაო დავალება, რომლის შესაძლებლობა და და სამკუთხედიან, ახლა ჩვენ უნდა შევეგუოთ ამას, რომ ისინი ესე ქთვლიან, მოგწოს ევროპა არ მოგწოს, ისინი ქთვლიან, რომ ჩვენ მესამე ხარისხოვანი ქვეყანა ვართ, ესე მესამე ქვეყნები არ ქვეყნა. და მოგწეს ამერიკისთვის და კანადისთვის, მიგივე მექსიკას და ბოლივიას იქვე ყოფს და ესე ვართ ჩვენ სამწუთში რაღაც აზიურ ქვეყნების რიგში, ალბათ ჩამორჩენილი რაღაც ტაჯიკეთის, ყაზახეთ და ნუ აი დაო საშინაო და პატარა ბავშვები გვაძლევენ საშინაო დავალებას, ჩვენ ამ დავალებას ან ვასრულებთ, ან ვასრულებთ. ან ვერ ვასრულებთ. ხშირ შემთხვევაში ეს დავალებები არის ისეთი, რომ ჯობია არ შესრულდეს და ხშირ შემთხვევაში სხვა შორის სამწუხაროდ ჩვენ ხელისუფლებები დაეჩვია, რომ რაც კარგი არის და რაც მართლა კარგია და რაც ევროპულია და ძალიან გვინდა რომ შესრულდეს, ეს არის კანონმოჩილება, ეს არის საკანონმდებლო არჩევნები თავისუფალი. არჩევნების კანონის უზენაესობა, არაშერჩევითი საბართალი, ყველაფერი ეს არ არის საქართველოში. საბაგიეროდ გვა გეი პარადები, გეი პარადები, რომელიც არ არის მისაღები, ის მიიღეს და რომელიც მისაღები, ის არ მიიღეს რა და ხლა მე მაგალითად ჩემთვის ახლა იდეალური ქვეყანა არის სამწუთში ევროპაში უნგრეთი, ხო? და უნგრეთი დადგა ზუსტად იმ თავის ინტერესები დააყედა ევროპულ ღირებულებებთან ერთად, ვიდრე რაღაც სექსუალური უმცირესობის ინტერესები, ქვეყნის ინტერესები დააყენა. რის გამოც ევროკავშირი დაფინანსების მოხსნით დაემუქრა უნგრეთს და ეს შეფუთულია დემოკრატიის და სიტყვის თავისუფლების სახელით. ხომ აი შენ თუ არ გააკეთებ იმას, რაც მე მინდა. ანუ ხალხის არჩევანი ევროკავშირმა რაღაც უცნაური განცხადება გააკეთა, რომ ხალხის არჩევანი არ არის მთავარიო, მთავარი არისო? კი. რაღაცა ყოფილა დემოკრატია. არ და დემოკრატია აკადემიაში უნდა სხვა რაღაცა დავარქვა და არ ქმნიან დემოკრატიას ხალხის არჩევანის უგულოყოფას. უნგრეთის ხალხის არჩევანი იყო ეს და დამთავრდა. ეხლა საქართველოს ქართულ არჩევნებს თუ გადავხედავთ და რომელი პარტიები ზიან პარლამენტში გადავწყვეტავთ, რომ მთელ საქართველოს უჭირავს ფერადი გეი დროშა და იძახსო ჩვენ გვინდა გეები და ძლიერად ყველა ვიცად გეებად. აი თუ გადავხედავთ, ხო? ისინი რა რეკომენდაციებზე რაზე არიან წარსულები და რეები აქვს გაკეთებული, გამოდის რომ საქართველოს ადუს ყვილია, ჩვენ კარგად ვიცით რომ საქართველოს მინიმუმ ყველაზე ქვემოთ ჩამოწევ ამ თავასას 80% საქართველოს მოსახლეობის არის კონსერვატორი თავის არაქართული მოსახლეობითაც და თავის ქართული მოსახლეობითაც, ხო? აი მე ეთნიკურ უმცირესობას გულისხმობ, იგივე კომპაქტურად ცხოვრებლებს, ვთქვათ, სომხებს, აზერბაიჯანელებს, ვინც გინდა ავიღოთ თბილისში ცხოვრები, ქურთები, იეზიტები, ხო? აი ყველა არიან ესენი საოცრად კონსერვატიული მოსახლეობა, რა.
სამეგრელო ავიღოთ, ეხლა ქართულ კუთხეს ვიღოთ, გურია ავიღოთ, ეხლა და აჭარას თიანეთი ავიღოთ და რა ვიცი, შავხევსურა და სვანეთი ავიღოთ, რომ გერები უნდა სადმე, მაგრამ ნუ პარლამენტი საჩვენების შედეგები გვითხრისო, ქართულ მოსახლეობის მოთხოვნაა გეობა. ერთი საკითხია ეს 12 პუნქტია რეკომენდაციები რეალურად რა მიზანს ემსახურება და მეორეა ის, რომ ეს გამოწვევები, რომელზეც ევროპარლამენტარები გვესაუბრებიან ამ შემთხვევაში, ნამდვილად დგას ჩვენს ქვეყანაში, გნებავთ იგივე ეკონომიკის კუთხით, სასამართლო სისტემის კუთხით, პოლარიზაციის კუთხით და ეს ნამდვილად რომ აღმოსაფხროლი ამაზე არავინ არ დავს. მე მინდა კითხოთ ბატონო ხაზ, პარლამენტი იმ შემადგენლობით, რომელიც დღეს სახეზია და აქვე ვიტყვი და დავამატებ იმასაც, რომ დღეს მაგალითად, როდესაც საკანონმდებლო ორგანოში განიხილავენ იგივე რამდენიმე წამის წინ ახსენე გენერალური პროკურორის არჩევის წესს, ბოიკოტს უცხადებს ოპოზიციის უმეტესი ნაწილი და მხოლოდ ერთი საპარლამენტო ოპოზიცია ესწრება. პარლამენტი ამ შემადგენლობით, რომელიც დღეს სახეზია, რამდენად უზრუნველყოფს იმ პრობლემების აღმოფხვრას, რომელიც დღეს დღეისობით ჩვენს ქვეყანაშია და რომელიც უკვე მრავალი წლით თარიღდება. სტატია მამატია და ეს ერთი პარტია რომელი არის, რომელიც ეს გირჩი. აჰა, ელისაშვილი არ ესწრება. ანუ ელისაშვილი ესწრება თუ ბოლო მონაცემები, ბოლო მონაცემებით, რომელიც ერთი საკითხთან გამოქვეყნდა. კი, ელისაშვილი არ ესწრებოდა, იყო მხოლოდ გირჩი და შესაძლოა ტყუილი რომ არ გამოგვივიდეს. თუ ფრედონინჯიაზე აღარც ითვლება. არ ესწრება, მაგას დარწმუნებით გეტყვით, არ ესწრება გირჩის გარდა ამ დროისთვის. კი ბატონო, მაგრამ ნუ ალბათ შეავსებდა აუცილებლად ეს ბასკარა. თუმცა ის ვიცით რომ უმეტეს ნაწილი რჩება ბოიკოტის რეჟიმში და არც ერთ ყრილობაზე არ აპირებს დასწრებას, იგივე არც ბიუჯეტის განხილვაზეც მიმდინარე კურსში უნდა დამკიცეს და ეს მნიშვნელოვანი თემაა. ეს ხო პარაზიტთა ჯგუფია შექმნილი, რომელიც მხოლოდ საპარლამენტო სიკეთეებით სარგებლობენ. მხოლოდ მხოლოდ სიკეთეებით სარგებლობენ და არაფრის გამკეთებლები არ არიან, ის ხმის ამომღებიც კი არ არიან არაფერზე. აი ესეთი პარაზიტთა ჯგუფია და ამას ბიუჯეტი ინახავს და ნუ იმ პარაზიტთა ჯგუფს არ ვაბობ, რომელიც ის მორჩილად ყველაფერზე თიცაჭერს და მოგლეს საკმაოდ ეს ორგანო არის ამ ქვეყანაში ქვეყნის ბიუჯეტის მხრელი და არაფრის მომტანი, ვერცერთი ერთი კანონი ვერ მიიღეს, ერთი რომელიც აი რამდენი რაღაცა შევაწიეთ, მაგრამ ნუ ერთი კანონი ვერ მიიღეს. აი დეპუტატი რომ მიდის დილით სამსახურში პარლამენტში თელი დღის განმავლობაში ხომ რაღაცას უნდა აკეთებდეს. აი რა გააკეთეს? ერთი გადაწყვეტილება მაინც. ერთი განცხადება, რომელიც გულთან მივიდა მოქალაქეს. შენადგილას ერთი დღის განმავლობაში არა, 3 წლის მანძილზე დავწოდე ამ კითხვას, რომელიმე დეპუტატს კითხავდი, აი 3 წლის მანძილზე შენი მარგი ქმედების კოეფიციენტი მითხარ. ხა კობახიძეს არ გულს. ამ კითხვის გაურბია ქართული ოცნების დეპუტატები. ბატონო, თქვენ ნაციონალური დეპუტატები აღარ წივილკივილის მეტი რა გაიკეთებია და რაღაც ამარცხინო ქცევების მეტი, რომელიც არ სადაწერია. რა გაგიკეთებია? გირჩმა რა გააკეთა მარიხუანას გაბოლების მეტი პარლამენტის დერეფნებში, ვთქვათ. კაცო, გირჩის მავნებლობა, გირჩი გიპასუხებს, რომ იმდენი მავნებლობა აქვს გაკეთებული, რომ ააკეთებენ რაღაცას, აკეთებენ დანარჩენებს. მავნებლობის დარგში. რაღაცა და კი, მაგრამ ისეთი მოქმედები დანარჩენი არიან, მე კიდევ ვიძახი ხა. ტკებებიან საპარლამენტო პრივილეგიები, ტკებებიან. ზოგიერთი მილიონერია, ბიზნესმენია და საკუთარ ბიზნესს ლობირებს. ხა პატიოსა თუ გიპასუხებს, პირდაპირ გეტყვია რა. აგერ ერთი ისა ყავდა, რა ქვია, ბენზო გასაბაცად, ბენზო მაფიის ნაწილი ქართულ ოცნებაში, ბენზო მაფიის ნაწილი ნაციონალურ მოძრაობაში, ბანკირები აგერ ლელოში, აგერ ისა რა ქვია, ფარმაცევტები ნაციონალებში, ფარმაცევტები ქართულ ოცნებაში და შეხმატკმილებულად ვიძახი საქართველოს საწავის და საქართველოს ფარმაცევტია ყველაზე ძვირად ღირებულია რეგიონში. ძვირად ღირებულია ვიდრე სომხეთში, ძვირად ღირებულია ვიდრე აზერბაიჯანში. ხა თქვა აზერბაიჯანს შეიძლება თქვა რომ ის თვითონ ავტოწარმოებელია და იმიტომაა ძვირად ღირებული. სომხეთი ხო ყველაფერთან ჩაკეტილია. რატო არ იმაძვირი ჩვენთან ნავთობი? ფარმაცევტია სად არ განვითარებული? სომხეთშია განვითარებული თუ აზერბაიჯანში? რატო ჩვენზე ძვირი? რუსეთში ომია, უბედურებაა. რატო ჩვენზე იაფი ყველაფერი? აი კითხულობ, როგორ შეიძლება ეს ანომალია? ეს არის საპარლამენტო ბაბათია, თქვა და ავტონომიაშულიო სუფრას გასცეს და მთელი ქართულა ოცნება იმის სუფრაზე იჯდება. ხა ვინმე აწევს მაგის წინა და ხელზე წამის ფასები? რატო არის 100% და 120%? ვერავინ აწევს, რა თქმა უნდა. ხა ყოველ დღე იმის სახლში ხარ, ჭამა სხვა გაცხები და გამაცხარი გამოდიხარ, ხო? კაცობა ცხოვრება გეყოს ამას შევეხები, ძმაო და ეგ არის, აი ძმაო თუ ცხოვრობ, რა პარლამენტი არის, ძმაო რა. კი, თორე მაგ ეს არის, ეს ბოროტობა ხდება, ადამიანი ეს სამარცხვინო ხდება ახლა, რა პირდაპირ. მათ საერთოდ არ აინტერესებთ ის ხელფასი 6000-ი თუ 5000-ი. არა, მათ ისე ხა, დაწუნებული ვარ, დაწუნებული ვარ სუფრის გარდა კიდე რაღაცა, რა აი თქვენ ძაო, რა
Tipiyle Rusya'cı dersa da prenaus biznesi bir adet komili saati taçik çıkar. Bakız biznesi Moskova'şı. Anis kapkalı cevap atar. Ay yavuç ey davuyor. Terti de prozor. Kitkodalım alxaz. Merom Rusya'cı çavide vizam çirdeba da esi setir tuli prosedura aro. Albat her şey uzlebde. Es kapkalı olarak herkese. Çöpateşi es bu revu şevzeli de gavar huye darabı. Samito vizazı çavodit de çavodit. Rathemik çavodit de rayko. Zaten Tarkan Oğuravis pres konferansiyiz tekstiyo Rusul Cerebi'nin de gavide Sakatolos teritoriyden. Da zaten gavide. Esi kota da çanat Rus'a tümeyeri de. Aşşen der Moskova şiyesin. Mama çıxone bulu da bu çorabı. Ginda ertim gıda, ginda meyorum gıda da. Nu ay bu butanis. Polşe gikmine şey Rus'a tümeyeri. Ada nu titon Evropeli ya. Oğun Moskova ile Evropa Moskova ya. Bakat uysa. Moskova zörtü de bir ya. Bete bunu çarar. Es aris ormagi politika da. Es aris utav mokvar eo politika. Urmanu yara es aris PR teknologi ebi. Sakır kapele ver. Az karga tavi tuysa. Es aris PR teknologi ebi de. Nu ay PR teknologi ebi. Gide gaksırı savun. Gaksırı savun. Damim zades. Ho peyki. Sadat du Bihari'ye Ukrayna'yemiş hoçsa. Ho. Alkaz topura peyki damzada. Telika şinaga sakrata sagaunzurlu çayatı da mevdras mitkos vergama uydu yaptı. İzk zelde bu da ispeyki müşomuz. Zaten vergama uydu yaptı. Kartın yoksa bir tane yaptı. Abusulü peyda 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 Ay siz rahatsız mı? Rahatsız mı? Rahatsız mı? Ay siz başım. Tanrıs verinci yiyiz. Ama nasıl ne bileyim? Zonci var da Arapız gerçekten bileyim. Çöğün işine kasak ve tesadüf var. Buta poruya. Ay ya böyle bir şey rak ediyoruz. Dakir ya da mı? Dakir yerit. Andros, arasam tavro bu organizasyi, arum madgenel tamar, kintura şu şeyuzle, ma uydizde tkueni gverdi gagi ukmo, dagi bloko, çek. Ama zaketer, regular olat, kaçu, arı, regular olat, zaketer, veteranız mı olat, ay, dgede, imazız dağı bloko, regular olat, zaketer, tamar kintura şu, leiz gverdi, arı, erti tam uşağı da, iz gverdi. Arar da ublokav. Arar da ublokav. Saçına kasak eta artanak ezi ko nasional da kotsional da biz bedni yere baro. Aeseti kiraga impaktet mokles ra. Თქვენ ერთი საინტერესო რამ თქვით, ცოტა ხნის წინ, როდესაც საშინაო დავალებასთან დაკავშირებით დაგისვით შეკითხვა, მესამე ხარისხოვან ქვეყანად გვიყურებენ ჩვენო და ეს ძალიან დამამცირებელია, იმიტომ რომ ჩვენთვის, ქართველებისთვის ეს პირველ ხარისხოვანი ქვეყანაა და ეს არის ჩვენი სამშობლო და ამაზე უკეთესი ქვეყანა სხვა არ გვეგულება. ჩვენთვის ეს ასეა და სხვისთვის როგორ არის ეს ნაკლებად საინტერესოა. Ჩვენ ხედავთ რომ თბილისში, ბათუმში და საქართველოს სხვა ქალაქებში გაჩნდა ბიზნეს ობიექტები, ბატონო მალხა, სადაც მომხმარებელს ემსახურებიან არა ქართულ, არამედ ინგლისურ, თურქულ, რუსულ ან არაბულ ენაზე. Ხედავთ ბიზნეს ორგანიზაციების ვიტრინებზე წარწერებს, რომელიც ძირითადად უცხოურ ენაზე, არაბულად, თურქულად, ინგლისურად, შიგადაშიგ რუსულადაც. Არის თუ არა ეს სწორი და არის თუ არა ეს უთავმოყარეობა და რაში ხედავთ ამ ვითარებიდან გამოსავალს, რომ ქართული ენა საქართველოსში კნინდება და დაფასებული არ არის? Სათანადოს. სხვა შორის ერთ პერიოდში იყო ესეთი ქართული ენის პალატა ლევან ღვინჯილია ერთ-ერთი ქართველების სათავეში და ყოველი ესეთი წარწერები დანაშაულებრივი გახდა. Ანუ დანაშრის ხელსამართლის არა, მაგრამ ადმინისტრაციულ დანაშაულად ითვლებოდა, ჯარიმას იხდიდა და ადამიანი ვალდებული იყო რომ რაღაც თუ არ ცდები 70% დაეკავა ქართულ წარწერას და კი, კანონი არ რეგულირებს, მე მგონი დღესაც კანონი არავის არ გაუჩერებია, უბრალოდ იმდენად არაპოპულარულია. აცრულება ხდება. იმდენად არაპოპულარულია ამ კანონის გაჩერება, რომ ვიღაცა პარლამენტარი ეს საკითხი დააყენოს, არც ერთი არ დააყენოს, მაგრამ რეალობაში განეკუთვნა იმ კანონთან რიცხვს უკვე რა, იმიტომ რომ ხვისაუღები აღარავინ აღარ არის ამაზე, რომელიც ნუ ვინ აქცევს მაგას ყურადღებას, რაც გინდა დაწერე და რა ენაზეც გინდა დაწერე. Ამის ეხლა ნუ ამის ხელისუფლების კეთილინება უნდა იყოს, რომ ეს კანონი ამოქმედდეს. 10 ობიექტს დააჯარიმებ. დამიჯერ დანარჩენი 30 ობიექტი მიმდებარე და მარტო წარწერების თემა არ არის საინტერესო. როდესაც შედიხარ თქვა რესტორანში ან მაღაზიაში ან ბარში ან სასტუმროში,
Kartula de saubrebi da veragebinim. Ay Ilya, şo saptava. Ya meni uopt inglisuradan rusulad. Aranayi suru aramak. Aranayi suru aramak striptiz vaši viaro, ra aranayi, da ay restoranshi khom sheizleba adamiani. Da ekha etnikuri nishnis mikhadit striptiz varebi gaisav etnikuri nishnis mikhadit ishme, kho İse liberalur samqaronda aqsotte samazo raskve etnikuri nishnit, kho? Ro mato turkebistvis sada an siriyeli imebistvis, arabuli, iranebistvis, kho? Raskve es kho aris udides danashaulia 29 saukune sadgari etnikuri nishnit ragatsis gamorcheva, kho? Ara liberalur samqaro amaze khmas ar igebs, imtori kartulis çatsava tu xteba es problema ar ari, ekha et magalits gavikhsene. Prezati tsalujrediani arseba aris, kha televizorshi gamoqavt khani gamoqavda Dominik Makukuri erkva da Dominiki da erkva da. Nu ekha Kukuri Dominiko ra. Kukuri Dominiko Parizis Ftishtoblis tazars uzaekida tsetskhli. Is es kho da treningebulia es ertujrediani ro eklesia ro itsvis da ingreva es kargia ra, es itsis ra. Da moatqo zeimi da tsekva tamashi gada iqo serpebi da ragatsebi da rabedmierebao kide ertio is eklesia itsviso ra da mere ragatseba utkhos katso ego iseti eklesiao ra ara kartuli kartuli itsis marto is unda ge mere modishi moikhada ara shemishalo ego ege eklesia ai es tema aris anu kartuli tu itsis is bosuli ai umrot ai sar gaptkhiles ro ay pragul eklesiaze unda inerviulo ra martmadebluri ar aris martmadebluri unda daitsvas da magazia და ესე თუ ჯურედიანი ხო ლიბერალურ სამყაროს რიცხვის ობიექტი გახდა, როგორ გაგიხადა პარიზის ნაგებობის დაწვაო რა. აი უნდა იყოს თუ არა კანონი, რომელიც ავალდებულებს მაგალითად ბიზნესს, რომ თუ იქ მომხმარებელი შედის სახელმწიფო ენაზე უნდა მოემსახურო. და არა არაბულად ან თურქულად. რა არის იცი ილია, მე თუ მკითხავ ხო თუ საქართველოში თორემ ხოლოში არ მაქვს ლაპარაკი არსებობს ორგანიზაცია სადაც ქართულად ვერ მოგავსახურებიან ეს არ უნდა არსებობდეს მაგრამ აი ჩვენ სამეზობლოში ორბელიანზე შემიძლია გაჩვენოთ რამდენიმე ასეთი ადგილი უმეტესობა არ უნდა დაიხუროს თუ არ შეუძლია მოგემსახუროს აბორიგენულ სახელმწიფო ენაზე და თუ მას აქვს საშუალება რომ არაბულები არაბულად დაელაპარაკოს თურქულად თურქულად დაელაპარაკოს ინგლისურად უკრაინულს და რუს და ბელორუს რუსულად ეს შესანიშნავია რომ ესეთი პოლიგლოტი თანამშრომელი ყავთ მაგრამ პირველ აუცილებლობა რა დაცული უნდა იყოს უნდა შემოს მას ქართულად ეს არის ჩაულებრივი რა ვიცი ხა 78 წელს უნდათ რუსებს სახელმწიფო ენის სტატუსი წაერთვიათ საქართველოს და არ გამოვიდა და ეხლა არავის არ უნდა არავის ეს არ გამოუთქვია ხმამაღლავს სტატუსს საქართველოს ჩვენ გავიკეთეთ ხარაკირი ესე ჩავიტყი დანა დავიტრიალეთ უცხოს და უარი ვთქვით რომ თუ აი ამ პროცესს ვინმე არ გააჩერებს ეს არის რა თქმა უნდა ამისთვის უნდა შეიქმნას აი პირდაპირ 10 კაციანი გაყოფილება უნდა შეიქმნას და თუ ეს ისინი არ შეწყვეტენ აი ამ პრინციპით მუშაობას დამიჯერეთ რომ აი პირდაპირ სიამოვნებით აი 10 კაციან გამყოფილებას ჩავიბარებდი და პირობას დავდებდი რომ თვეში ხო 10 მილიონამდე უბრალოდ ჯარიმის რაოდენობა სადღაც მინიმუმ პირველ შემთხვევაში 2000 ლარი და შემდგომ და შემდგომ ზარდიივით ყოველ თვეში ბიუჯეტს 10 მილიონი შევავსებდი. რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა ძალიან კარგი და არ გავუსწრებდი მუშაობას. გაერთიანებდა და ჯარიმა ყოველ კვირა. თავისით მოგვარდებოდა თან ნელ-ნელა ეს პრობლემა და ბათუმში რაც ხდება. ბათუმში რაც ხდება ქუთაისის ქუჩაზე ხა თუ ეს პირდაპირ აცხადებ რომ ავტონომია, რაღაც კონძული. ხო, რაღაცა გქვით შაურ ხრელებს ქვეყანაში, ხო, რა ასქვია, როგორ აი ბათუმში საერთოდ არსებობს რიგი დაწესებულებები, სადაც ქართულად არავინ არ საუბრობს, მათ შორის კაზინოები, კერძები საერთოდ არ მზადდება ქართული არანაირი, პირდაპირ თურქული კერძებია, მენიუს თურქული ნაზე. კერძებზე ახლა ილია არა არა მე არ გულისხმობ რომ ყველა დაწესებულებაში არის იტალიური რესტორანი არსებობს და არა არა ჩიდურიც და კონკრეტულ ადგილებს გულისხმობ მაგალითად კაზინოებს კაზინოების უმეტესობა 99%-ში მზადდება მხოლოდ თურქული სამზარეულო მხოლოდ თურქულ ენაზეა საუბარი და თურქებისთვის არის განკუთვნილი პრაქტიკულად და სხვადასხვა საქმეს ნაკლებად საზრუნავია ქართველ კაზინო მოხმარებლის მენიუზე რომ ვიფიქროთ ახლა ეს ნაკლებად არა მე არ მინდა რომ ხო აი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მე ბათუმიდან მაცნობეს არის ის რომ კონცერტები იმართება ამ კაზინოებში რომშიც ქართული სიმღერა არის მარტო თურქული და არაბული სიმღერა ეს უკვე კაზინოს არც ეს არ მომწონს არ მომწონს საერთოდ კაზინო არ მომწონს კაზინოებში და ჩემსაც არ არის ამასთან ეს ნაკლებად ამით არც სახელმწიფო ზიანდება არაფერი პირიქით
საკმაოდ დიდი უბრალოდ მე გადასახადებს გავდედი ამ კაზინოებისას და საკმაოდ დიდი თანხები შემოდის და შემოდის საზღვარგარეთიდან თანხები ასე რომ ეს ბიუჯეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამის აკრძალვა თუმცა სათამაშო ბიზნეს კიდე ერთხელ და კიდე ერთხელ ჭირდება უდესი კონტროლი და ნარკომანიაზე ნაკლები მაგრამ სერიოზული პრობლემა არის სათამაშო რომელიც ასევე აღმოუფხრეველი დარჩა ახალგაზრდობაში ფსიქოლოგიური დაავადებაა და თურქული მედია წერს ხშირად სტატიებს იმაზე რა პრობლემასაც აწყდებიან თავად თურქები ბათუმში რომ ესე იგი სახლკარს ყიდიან მოსაზღვრე ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა და არა მარტო ისინი და მიდიან ბათუმში სათამაშოდ და უბედურდებიან იქ და მთელი თანხები ხდება წაგებული ამ კაზინოებში და საქართველოს ბიუჯეტში ამ ფულის 99% არ შედის, ეს შედის კერძო ბიზნესის ჯიშში, რომელსაც საქართველოდან გააქვს ისევ. რომელიც ასევე ლობისტების მიერ არის ისე დაცული, რომ ბიუჯეტი დიდად უნდა ეს უბედური ფული. ანდროს შეგიძლია რომ ვისარგებლოთ ისევე როგორც მე ხა წინააღმდეგი არ ვიქნებოდი როგორც რუსეთის საზღვრის კვეთა ქართველისთვის ვიზის შემთხვევაში სადღაც $300-ამდე ჯდება არ ვიქნებოდი წინააღმდეგი რომ ანალოგიური დაუწესოთ აქ შემოსულ ვიზიტიორებს რუსებს ეს საკმაოდ შეავსებდა ბიუჯეტს ანალოგიური დაუწესოთ იმ ქვეყნებს რომელიც რაღაცას ანალოგიურს ითხოვენ ჩვენი გასული შემთხვევაში და მე მგონია ამით ბიუჯეტი თუ ისარგებლებდა და არა დაზარალდებოდა. აი აბსოლუტურად ამ მოსაზრებას ვეთანხმები და პარლამენტარიული ყო ამ საკითხს აუცილებლად დავსვავდი. დავსვავდი იგივე თბილისში ჩამოსული ტურისტების, როგორც არის თქვა ჩადიხარ შვეიცარიაში და იხდი იმ გადასახად დღეში 5 ევრო არ თუ არ ვწდები, ეს არის ნაგვისა და სხვადასხვა მომსახურების გადასახადები, რითაც ჩვენ სარგებლობ ქალაქ თბილისის მუნიციპალური გადასახადია შეხოთაშორის და შვეიცარიის ყველა ქალაქს აქვს და არც ერთ ტურისტი ამის გამო არ შეყოლდება რომ რაღაც 5 ევრო არის დღის დღიური გადასახადი მისი დედაქალაქის სარგებლობის შემთხვევაში და სხვა მუნიციპალიტეტებსაც შეუძლია იგივე დააწესონ და მთელი რიგი აი იმდენი საშემოსავლო შეიძლება საქართველოსთვის მოვიფიქროთ, მაგრამ აი პარლამენტი აკეთებს ყველაფერს გარდა იმისა, რაც უნდა გააკეთოს ბიუჯეტის შესავსებად, მოსახლეობისთვის ცხოვრების შესავსებად, კიდე ვიძახე ხა ყველაზე ძვირი აფთიაქი გეყოლება და პენსიონერი რო სასიკვდილოდ ყავს გაწერული ან საშიმშილო და ან უწამლობისგან სასიკვდილოდ, ხო? ნაძირალა ხარ, აბა რა ჯანდაბა ხარ? ბატონო, ახაც ბევრი თუ არ რჩება გადაცემის პირველი ბლოკის დასრულებამდე და მე მინდა კითხოთ ევროსაბჭოს რეზოლუციაზე უკაცრავად, რომელიც სტრასბურგში მიიღეს 56 ხმით. გარკვეულწილად საზოგადოებისთვის ცნობილი იყო ამ რეზოლუციის ტექსტი, თუმცა მას შემდეგ, რაც დაასრულდა სტრასბურგში ყრილობა, შემდეგ გახდა ცნობილი, რომ ამ რეზოლუციაში მოიაზრება მიხელ სააკაშვილის გადაყვანა უცხოეთში სამკურნალოდ. ქართულ ცნებაში და საპარლამენტო ოპოზიციაში ურთიერთბრალდებებისაგანი გახდა ეს გარემოება. ქართულ ცნებაში ამბობენ, რომ არ იცოდნენ თუ ეს პუნქტი მარტივად რომ თქვათ ეწერა ამ რეზოლუციაში. ოპოზიციაში, რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ მიხელ სააკაშვილის ვადაზე ადრე გათავისუფლება უნდა მოხდეს და ამას მხარს უჭერს ევროდეპუტატებიც. რასთან გვაქვს საქმე რეალურად ამიტომ? პირდაპირ ნუ საქმე გვაქვს თაღლითობასთან, თაღლით სააკაშვილთან, რომელსაც ნუ არ მოწონს, ძალიან არ მოწონს ციხეში, როცა უკრაინაში იმხელა მილიონები ტრიალებს და იმხელა თანხები ტრიალებს, ხა როგორია ციხეში გაჩერება, მიუხედავად ისა რომ სასათბურე პირობებშია და აი საოჯახო კლინიკაში საოჯახო პირობები შეუქმნა, ვისაც არ ეზარება, მაგის ნაშა იქნება თუ ნაცნობის უყოლა შედის და გამოდის და რასაც უნდა იმას აკეთებენ და აგერ ამრავლებს კიდე თავის ხარამხანას. აი მიუხედავად ამისა და სხვა შორის საინტერესო რაც არის, ალბათ ეს 50-მდე ადვოკატი ნახეთ მისი, ხო? კი. არც ერთი ადვოკატი დიდი ხანია უკვე აღარ იძახს, რომ უდანაშაულოა. ყველა იძახს, რომ ნუ აკლია და ალბათ არის რა. მის დანაშაულზე შეთანხმდა ყველა მხარე შეთანხმდა რომ ის არ დამნაშავეს, ეს ყველა სამართლის დამნაშავე. თან ყველაზე მსუბუქი მუხლებით რაც ჩემსაც მას ეკუთვნოდა რა. ეხლა უყურეთ ჩვენ რომელი დეპუტატები ითხოვენ ამას პირდაპირ თქვა და დავასახელებ იმ ორ ქვეყანას რომლის დეპუტატებიც ითხოვენ. ეს ქვეყნებია პოლონეთი და ლიტვა. ცნობილი ქრთამისტები, რომლებიც ქართულ აი ბიუჯეტიდან მოპარულ ფულებზე, რასაც საერთაშორისო ნაციონალური მოძრაობა და ის 4 მილიარდ ნახევარი ისე გააქრეს ომის მიერ მიღებული კაცმა არის ის და კაცი აღარ კითხულობს დღეს საწავით და ის თანხები რომლებიც ზია ქართულ ბიუჯეტიდან მოპარულ ფულებზე და ამ ადამიანებს სულ არ აინტერესებს ხა სააკაშვილი დანაშავია სააკაშვილი გადასაყვანა უბრალოდ რასაც შეუკვეთავენ იმას აკეთებენ და ახლა ეს მეხუთე კოლონა რომელიც გვიზის საქართველოში და უბრალოდ აი მასო ევროპარლამენტარი გვიბედავს აი დაახსაბოსახლეობას გეუბნება თქვენი სისხლის სამართლის დანაშავე ყოველგვარი იმის გარეშე რომ რა ქართულ კლინიკაში რა აკლია აი პირდაპირ გითხრა ხო
Ანუ რო ჩამოყავთვის ამერიკელი სპეციალისტი და მერე რო დუმილით მიდის აქიდან, ხო? პირდაპირ გითხარ რა აკლია, რა მედიკამენტი აკლია, რა აპარატურა აკლია ისეთი, რომ მის რაღაც ღორგუცელობა არ ღორგუცელობას ვერ გადაწყვეტს. ხო, მაგრამ გვაქვს მორიქცენერთან საქმე იგივე ამბოლოზია. კიდევ ამბობ, კიდევ ამბობ, ეს მეხუთე კოლონა ისევ და ისევ ამუშავებულია, ეს არის კი თან ყველაზე ახლა არას ალბათ ფრანგ და ბრიტანელ დეპუტატს ვერ აკადრებ, რომ მოდი მე შეფულს მოგცემ და რასაც გეტყვი სისულელები ლაპარაკი ღარიბი ქვეყნიდან, ეს ისეთ გაქეკილ და სამაცვე პავილიონის და ვიღაც იმეებს კურვა პოლონელებს თუ ეტყვი რა პედაპირ უძახი ახლა სახელმწიფო პოლიც კი არ ვეხვი, მაგრამ ამ ქვეყნიდან გამოსული დეპუტატები, რომელსაც ბიზნესი აქვს დაწყობილი ამ მესამე ქვეყნის ოპოზიცია პოზიციისგან ლობისტობაში, რა იმაში იღებენ ფულს და რასაც დაავალებენ იმას იძახიან, ხო? მათ შეუძლიათ ახლა თქვა რომ ჩიკატილოს ის მოხდეს თუ უკრაინიდან და კაიფულს გადაუდეს, ვინმე ჩიკატილო უკრაინელი იყო თუ არ ვწდები, ისა ჩიკატილოსთვის მოხდეს მისი რეაბილიტაცია და თქვა ითქვას რომ დუ ეს ცოტა გმირი იყო. ხო, გმირი იყო და რაღაცა. რასაც გადავიანათ სულ ერთია და პედაპირ ზახ ახლა ჩემთვის ბრაზაუსკას და ის პავილიონის და ის კუბილიუსი რას იტყვის? ხო, არის ყოველად მე იმიტომ რომ რასაც ეგ იტყვის იმას დუგზარწეკლაური ყოველ დღე იძახის აქ და რაღაც მინდა ახლა კუბილიუსი მოთქვეს რომ დუგზარწეკლაური ერთი ჯანდაბა, ახლა ერთი ჯანდაბაა რა. უბრალოდ ახლა დუგზარწეკლაური ცოტა სუხდია და იმ კუბილიუსი ცოტა ბევრს უხდია რა. ახლა დაჩაც აიშენა, სახელიც აიშენა ქართული ბიუჯეტის ხარჯზე. პირდაპირ საქართველოს მოპარული ბიუჯეტის ხარჯზე და ახლა როგორც აი პირდაპირ ვამბობ, მე რო ვიყო ხა ხელისუფლებაში, მე რო ვიყო პარლამენტში უმრავლესობაში, დავაყენებდი საკითხს, როგორც მთელ რიგ რუს დეპუტატებს თუ პოლიტიკურ მოღვაწეებს, რომლებიც კანონი გვაქვს მიღებულიო სოხუმს ჩამზადებიან, დამზადებიან, აეკრძალებოდა საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლა, აი ისე მაგ ლიტველ და პოლონელ ქთამისტების ხროვას აუკრძალავდი, აეკრძალებოდა საქართველოს შემოსვლა. ხო, აი გიორგი ფოფხაძე გვერთვება ჩვენ ძალიან ხშირად, ჟურნალისტი, რომელსაც ევროპულ სტრუქტურებში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს, ევროპარლამენტში. გიორგი ფოფხაძე ჩვენ ბავშვობის მეგობარია. იცნობთ, ხო? გიორგი ამბობს, რომ ეს დეპუტატები არაფერს არ წარმოადგენენ ევროპაში, ისინი არიან მეასე ხარისხოვანი დეპუტატები საქართველოში გვაქვს, მათი სახელები ფაქტობრივად ამ მედიის ნაწილის დამსახურებით. ფაქტობრივად არ დაბავუწყდება დავით უსუფაშვილმა მოყვა, რომ ტექსტმა დაუსვა კითხვა პარლამენტის თავმჯდომარეს უსუფაშვილს, თუ ტექსტი თუ რომელიღაც ამერიკის ელჩი არ არის, ბოლო ვინ იყო ამ ქალბატონის წინ, დაუსვა კითხვა, რომ კაცო, ეს ყოველდღიურ ამერიკამ და მეთიუ ბრაიზერგო და ვინ არისო მეთიუ ბრაიზერგო? არ ციციან არახსენ. ნუ ეგრევე მითხათო, ვინ არის ეს კაციო, კაცო? რაღაცა არისო, ვიცი რომ ამერიკელი არისო რა, მაგრამ საერთოდ ვინ არის? სად მუშაობს? აი დამი აი ამ ჩვენ ხომ და ესეთი რომ შვედეთის თუ გახსოვს, შვედეთის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა კარ ბლინდმა განაცხადა და თვითონ ნუ კარ ბლინდმა თუ განაცხადა, მოკლედ შუა ყველა ვიდექი ცმენაზე და კავდა. მე აღვუსტავ კარ ბლინდი ეხლა არის გაზპრომის პია ჯგუფის წარმომადგენელი. ახლა ვიძახი, აი წარმოედგინა და კარ ბლინდი მეთიუ ბრაიზა პოლონელი დეპუტატი, მაგრამ ბედაც პედაპირ ვიძახი და არა ეს ადამიანებს ჩვენ წაიწეს და მაგათი რეკომენდაციები არის პალეტის ქაღალდი უბრალოდ და დამთავრდა, რატომ ევროპარლამენტი ჩვენ აცხადს და მაინც უნდა მოგიწოდოთ კორექტულობისკენ მაპატრიარქ პატრონობას. არ დავამთავრე. თუმცა ეს პათოსის როლებით ვიზიარებთ და დასასრულს გადაცემის კვლავ მძიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ. ამ ეტაპზე ომის რა სტადია მიმდინარეობს უკრაინაში, რა ხდება საერთოდ? ეს საჰაერო დაბომბვები, რომელმაც ინტენსიური სახე მიიღო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, რა მიზანს შეიძლება ისახავდეს? განადგურებულია უკრაინის თქმით 30% ენერგო ობიექტებისა უკრაინის. კი ბატონო, ანუ ომა მიიღო უფრო მძიმე და ხასიათი. ვთქვათ, ეხლა ნუ კი პროპაგანდისტულად რომ რუსები საბავშვო ბაღებს და მარტო სკოლებს უმიზნებდნენ და ის ომში არის მარტო ბავშვების დახოცვა უნდა რაღაც, ნუ ეს ჩაიარა ხო პროპაგანდამ და აღმოჩნდა რომ ნუ იმ სამხედრო ობიექტებისკენ იყო მიმართული, რომელიც ვთქვათ იგივე საბავშვო ბაღში იყო განთავსებული და იგივე რაღაც შემდეგ აღმოჩნდა და იგივე მარიუპოლი, რომელიც მიწასთან გასწორდა, ნუ ეხლა ვეღარავინ ვეღარ გაბედავს და რუსეთის დამცველი თქვა სიტყვაზე ვერ იტყვის, რომ რუსეთი არ ესვრის უკრაინულ ინფრასტრუქტურას. პირდაპირ მიზან მიმართულად ეს მიმდინარეობს, ელექტროჯიხურები, ეს არის სხვადასხვა ალბათ. ეს ის დიახ, პირველადი სასოციო მნიშვნელობის ობიექტები
პირველად საცოცხლო მნიშვნელობის ობიექტები, რომელიც გამოიწვევს ქვეყნის პარალიზებას. ახლა ამას ხო ვეღარავით, ვეღარით ხო, იმიტომ რომ ძალიან აი როგორი რუსული პროპაგანდისტი წარმო იყოს, შეუძლებელია ეს თქვას, იმიტომ რომ თვითონ რუსული სამიზნე ობიექტები არის ზუსტად ის, რაც არის. Da, nu ama sıxsniya, Ukraynam gadaqveta tsiteli khazi, es iqo terroristuli akti Qirimis 7 saat da amitom chven gadavodit akhal etapze. Es sıxsniya, kho du realo. Aru pidapir vitqo ekhla ro oma migo upro mzime khasiati, upro daundobeli vidre iqo akamde, upro sashineli Ukrainistvis gansakutrebit da Ukraineli khalkhistvis, asats da ai nu zalyan garmitsdi ro rogots nu jamteli adamiani da ar sheileba adamians gikharodes is rats ikhdeba. Es tragedia. Es tragedia aris, tragedia es did khalakebshi, arasaomari pira khalakebshi ro ai tsiva bombebi es ari udes tragedia da tragedia is ro არის სიმპტომები იმისი, რომ ომი უფრო მძიმე ფაზაში გადავიდეს, უკვე საერთო თავზე ხელაღებულ ფაზაში და მოხდეს უფრო მძიმე იარაღის გამოყენება და ბირთული დაპირისპირებაზე მაქვს. არა, ჯერ ბირთული დაპირისპირებაზე, არა, ბირთული დაპირისპირებამდე არის სტრატეგიულად ის რაკეტების ჩაყრა უკრაინის ტერიტორიაზე სამხრივად რუსეთის და ამის შემდგომი ეტაპია უკვე ბირთული დაპირისპირება ბირთულ სამყაროსთან. ახლა უკრაინა არ არის ბირთული სამყარო თავის დროზე და თვლი რომ ეს ომი არ დაიწყებოდა რომ თავის დროზე უკრაინას იმ ბირთულ არსენალზე უარი არ ეთქვა და ხელ ევროპას არ აიძულები და უკრაინა რომ უარი ეთქვა ბირთულ არსენალზე ეს ომი დღეს არ იქნებოდა მე მიმაჩნია. მადლობა. მადლობა. უნდა დავასრულო. არ ვიცი, მოკლედ ძალიან გამიცდი ის რაც ხდება და კარგი პროგნოზი არაფერი არ აქვს. გასხვავით იმ ბრიყვი პროგნოზისტებისგან რასაც უყურებ სხვადასხვა ლიბერალ. ძალიან დიდი მადლობა. მალხას თოფურია იყო ჩვენი სტუმარი. მეთერშია სტუდია ნომერი 8.